იოანე მოციქულისა წიგნი კათოლიკე მესამე, თავი პირველი. მოხუცებული გაიოზ საყვარელსა, რომელი მიყვარს მე ჭეშმარიტებით. საყვარელო, ყოვლისათვის გლოცავ შენ წარმართებად და მშვიდობად, ვითარცა ეგე წარუმართებიე სულსა შენსა. რამეთუ ფრიად განვიხარე მომავალთაგან ძმათა, რომელნი წამებდეს ჭეშმარიტებისა შენისათვის, ვითარ იგი შენ ჭეშმარიტებით ხვალ. სხვაი უფროსი სიხარული ამისა არა მაქვს, რაითა მესმოდი შვილთა ჩემთა ჭეშმარიტებით სვლაი. საყვარელო, სარწმუნოდ ჰყოფ, რომელსა იგე იქ ძმათა მიმართ და უცხოთა, რომელთა წამებ სიყვარულისა შენისათვის წინაშე ეკლესიათა, რომელთასა კეთილად ჰყოფ, წარ რაი გზავნი მათ ღირსად ღმრთისა. რამეთუ სახელისა მისისათვის გამოვიდეს და არარაი გამოიღეს წარმართთაგან, ხოლო ჩვენ და ჯერ არ შეწყნარება იგე ვითართაი მათ რაითა თანაშემწე ვექნეთ ჭეშმარიტებასა. მივწერე ესე ეკლესიისა, არამედ მთავრობისა მოყვარე იგი მათი დიოტროფე არა შემიწყნარებს ჩვენ. ამისთვის უკვე თუ მოვიდე მოვახსენე მას საქმენი მისნი, რომელთა იქმს სიტყვითა ბოროტითა გგმობს ჩვენ და არა კმა ჰყოფს ამას ზედა, არამედ არცა იგი შეიწყნარებს ძმათა და რომელთა ჰნება შეწყნარების მათცა აყენებს და კრებულისაგან განასხამს. საყვარელო, ნუ ჰბაძავ ბოროტსა მას, არამედ კეთილსა, რამეთუ კეთილისა მოქმედი ღმრთისაგან არს, ხოლო ბოროტისა მოქმედსა მას არა უხილავს ღმერთი. დიმიტრი წამებულ არს ყოველთაგან და თვით მის ჭეშმარიტებისაგანცა და ჩვენცა ვწამებთ და იცით, რამეთუ წამებაი ჩვენი ჭეშმარიტ არს. მრავალი მინდა მიწერად შენდა, არამედ არა მნებავს მელნითა და კალმითა მიწერად შენდა, რამეთუ ვესავ ადრე ხილვასა შენსა და პირისპირ ვიტყოდით. მშვიდობაი შენდა, გიკითხვენ შენ მეგობარნი, კითხვაი არქუ მოყვარეთა ჩვენთა სახელით.